მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დღეს დაგიბრუნდით ძალიან ლამაზი ქართული სიმღერით, რომელსაც ქვია მე შენს ნახვას არ ველოდი, რომელსაც მღერის ძალიან მაგარი ქართველი მომღერალი აჩიკო ბერიძე და დღეს მინდა გასწავლოთ ამ სიმღერის გიტარის ვერსია, როგორ იკვრება გიტარაზე. მაქსიმალურად შევეცადე, რომ მარტივი აკორდებით ყოფილიყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს მოწონს ეს სიმღერა და მინდა რომ ბევრმა დაუკრას, ამიტომ დავიწყოთ. მე შენს ნახვას არ ველოდი, არ ველოდი არასდროს. ბედი თურმე არ აცდენს კაცსა ერთხელ გულისოს. ალბათ ახლა გვიან არის, სევდიანი მღერი ვარ, შენ სიცოცხლეს ვენაცვალე, ჩემთვის ყველაფერი ხარ, შენ სიცოცხლეს ვენაცვალე, ჩემთვის ყველაფერი ხარ. ისევ გელი, ისევ მღერი, ცხოვრებით ვარ დაღლილი, მეც არ ვიცი რას გელოდი, სიმღერა ნამდვილი, მეც არ ვიცი რად გელოდი, სიმღერა ნამდვილი. მაშ ესე დავიწყოთ ეხლა. პირველ რიგში გავიაროთ აკორდული თანმიმდევრობა, მარჯვენა ხელს საწყის ეტაპზეც განახებთ ერთი და იგივე მეორდება. პირველი აკორდი არის ლა მინორი. პირველადში მეორე სიმი, მეორეში მესამე და მეოთხე, მეხუთე სიმიდან ვაჟღერებ და რომანსულად, ქალაქურად შეგვიძლია ამის დაკვრა გიტარაზე. მეხუთე, მესამე, მეორე, პირველი და მერე ქვემოდან ამოსვლა, პირველი, მეორე, მესამე. და უნდა შევუთავსოთ ერთმანეთის აკორდების წყობა. მე შენს ნახვას არ ველოდი, მერე ფა მაჟორი, პირველადში ექვსივე სიმი, საჩვენებელი თითით, მეორეში მესამე, მესამეში მეოთხე და მეხუთე. არ ველოდი არასდროს. მი მაჟორი, პირველადში მესამე სიმი, მეორეში მეოთხე და მეხუთე, მეექვსედან ვაჟღერებთ. მერე ისევ ლა მინორი. ბედი თურმე არ აცდენს, მერე ისევ ფა მაჟორი. კაცსა ერთხელ, მერე მი მაჟორი გულის წორს. მერე დ ემი, ანუ რე მინორი. პირველადში პირველი სიმი, მეორეში მესამე, მესამეში მეორე სიმი. ალბათ ახლა მერე მი მაჟორი გვიან არის, მერე ა ემი, ლა მინორი. სევდიანი მღერი ვარ, მღერი ვარ არის ა7, მეორე ლადში მეოთხე და მეორე სიმი. მღერი ვარ, მერე დ ემი. შენ სიცოცხლეს ვენაცვალე, ნახეთ, შენ სიცოცხლეს ვენაცვალე, მი მაჟორი, ა ემი, ჩემთვის ყველაფერი ხარ, მერე დ ემი ისევ, შენ სიცოცხლეს, მერე ა ემი, ვენაცვალე, მი მაჟორი, ჩემთვის ყველაფერი ხარ, მერე რე მინორი, ისევ გელი, ისევ მღერი, მერე სოლ მაჟორი. მეორე ლადში მეექვსე სიმი, მესამეში, მეორე ლადში მეხუთე სიმი, მესამეში მეექვსე, მეორე და პირველი, მეექვსედან ვაჟღერებთ. ცხოვრებით ვარ დაღლილი, მერე დო მაჟორი. პირველ ლადში მეორე სიმი, მეორეში მეოთხე, მესამეში მეხუთე. მეც არ ვიცი რას გელოდი, მერე ა7, სიმღერა ნამდვილი. მერე რე მინორი ისევ. მეც არ ვიცი, მერე ლა მინორი, ა ემი, ანუ რად გელოდი, მი მაჟორი, სიმღერა ნამდვილი. მეტი ისეთი განვითარება ამ სიმღერაში არ გვაქვს. ერთადერთი არის მოდულაცია და ჩავთვალე, რომ მაქსიმალურად მარტივად მეჩვენებია თქვენთვის ეს სიმღერა და დავტოვე ამავე ტონალობაში, ვისაც მოდულაცია მომდება, ლა მინორის მაგივრად აიღებთ. სი ბემოლ მინორს და აქედან დავუკრავთ ნახევარი ტონით მაღლა. სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, დაწერეთ თხოვნები მომავალ შეხვედრამდე.